ჩართულია ყველაფერი. დაიწყე შენ პირდაპირ. პირდაპირ ვარ. ძვირფასო თანამემამულენო, თქვენ იცით ალბათ უკვე ორი კვირაა თითქმის ჩვენ ვაანონსებთ ზუგდიდში გამოსახლების პროცესის გაპროტესტებ, რო უნდა გაგვეპროტესტებია, აგერ მოვიდა ბოლო წუთები ფაქტიურად და ვაჩვენოთ, მობილიზებული არის აღსრულების ეროვნული ბიურო. ფაქტიურად ერთ მხარეზე დგას სახელმწიფო, მეორე მხარეზე დგას მისი წარმომქმნელი ერი. და მოძალადეობრივად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით სახელმწიფო კანონები ცდილობს მისი წარმომქმნელი ერი გაასახლოს თავისი საუკუნოვანი ნაწვალები სახლებიდან. მე მინდა ნახოთ რა ხდება აქ. ესენი არიან ჩვეულებრივი ჩვენი შეცდომაში შეყვანილი ძმები. გულწრფელად ვამბობ, ძალიან ბევრჯერ მილოცია, რომ დიდება უფალს მქონდეს ისეთი სახელმწიფო, სადაც ესენი ღირსეულ სამსახურს მოემსახურებიან. მე ერთი რიგითი ქართველი ქალი და დედა. მამკა, მოდი, დაიჭირ. ვამბობ, რომ სახელმწიფომ უნდა გამოიჩინოს გონიერება. დღეს მოვუწოდებ ზუგდიდის მერიას, ზუგდიდის პოლიციას. გადავიწიოთ, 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 მოგიწოდებთ ყველას, ხელი არ შეუშალოთ აღმასრულებლის კანონიერ საქმიანობას. წარმომადგენელი სად არის? წარმომადგენელი სად არის? ყველანი შევდივართ შიგნით. სულ ყველანი შევდივართ შიგნით. მე გავუშვი? გავატარე ძამე იქ. შენი მიდერი კი არა. აი მე ნუ შეიძლება გადაბრძანდით. ბიჭო, ხო, მაგრამ მათ თქმა უნდა და არა მობიძვა. ხელისუფლება და საპატრიარქო. წყალებში სასულიერო პირებო. ბიჭო, ჭიშკრიდან 5 მეტრით ვარ გამო. ამ ძალადობის შემხედვარე, რომელი იტყვით, რომ თქვენ ემსახურებით ქრისტიანობას. პირდაპირ გეუბნებით, აქედან მივდივართ გუბერნიაში და აი ზუსტად იმ ილია მეორის სურათის წინ გაგაშიშვლებთ სულ ყველას. სასულიეროს და საეროსაც, რომელიც შეთანხმებულად მოლაპარაკება შეთანხმებულად ძარცვავთ ერს. შეთანხმებულად. ეს არ არის გამოსავალი, 1000ჯერ ვიმეორებთ ამას. და ნუ დაუშვებთ, თორე ცუდად მოგიტრიალდება ხელისუფლება. ამ სახლს ეს ოჯახი არ დაკარგავს არც ერთი წუთით. აქ ხალხი წყვეტს ვამბობ და ხალხი გადაწყვეტს უცებ ყველაფერს. ასე არ ხება სახლის წართმევა. ხო შეიძლება ქართველები ხო ხართ მოლაპარაკება ხო შეიძლება. მეტი უნდა, მეტი 50 თუ არის 150 უნდა. ვინ არის მისი წარმომადგენელი დაველაპარაკოთ მაგას კაცო. კრუები და მუნჯები არიან მოსულები. ხალია ვიღაცა შესული წარმომადგენელია მე მგონი. მერე მარტო რატო შევიდა მაგი ჩვენი და ხო უნდა შეყვეს ვიღაცა კაცო. მამკა, ეს გავმართე. ლაკა. ქიდირა გადე, ქიმირა გადე, ქოდოდოხო მუქი მურე. ათესქიანა მთავრობა მუდას გდახუნე ათავრე ათ ათავრე მაჟრა დო გინი გათეზმა. მიდაღალარენობო შვეგერგი. წარმომადგენელთან მოლაპარაკების საშუალება მოგვეცი აღსრულება. წარმომადგენელთან მოლაპარაკების საშუალება მოგვეცი აღსრულება. ექექე. ისე ხო არ არის მოვილაპარაკოთ, ასე კი არა, გამოდიო, მისი ნაშრომი არ არის ეს. სად არის წარმომადგენელი დაგვენა? წარმომადგენელთან მოლაპარაკებ, ხო შეიძლება რომ შევხვდეთ წარმომადგენელს? ყველა მოვითხოვ მოლაპარაკებას მოვითხოვ. იოსებაშვილი არ არის ეგ? თუ შემეშალა. რამდენი ხანი აღარ მოლაპარაკებას ვითხოვ. მოლაპარაკებას ვითხოვ. საზოგადო გովტყუათ. მოილაპარაკონ, მოილაპარაკონ. მერე მოიგონა აღსრულება მორიგების ისა, მამისა რო დაიწყება ისა. აღსრულება მოლაპარაკებას. აი მიხში მაინც არა არავინ და ისე ვერ იმას იცოდი. მოლაპარაკებაზეა აღსრულება მოსული წართმევაზეა. თავად არა, იქ გამოძახებულია, გამოძახებული. ცუდად იყო. ზუგდიდის ხელისუფლება, გუბერნია, მერია. ვერ ერევით ხო გლობალისტების მიერ საქართველოს განადგურების პროგრამას? ვერ არ გაქვთ ხო არაფრის ძალა? აღიარეთ, რომ ფიქტიურად უბრალოდ დასმული ხელისუფლება ხართ და არაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ საკუთარი ერისთვის. სამწუხაროა. ზუსტად დარწმუნებული ვარ, რომ გულით არც ერთს არ გინდათ. მაგრამ ძალა არა გაქვთ. ზუგდიდელებო, გამოდით სულ ყველანი, მიატოვეთ ყველაფერი აბსოლუტურად რასაც აკეთებთ. გამოდით და არ დაუშვათ ეს. ეს არის საშინელება, ერის გენოციდი, ხალხო, სიკვდილი არაფერია ამასთან. თვალუა მოკო, თვალუა! საქორთუო ღურელ ფაქტიურო, სორე ზუგდიდელებ, სორე სამარგალო, სორექი! ღურელ გეძ მთიანო ქიანა გეძ ღურელი. ონგარუშ უარესია ამღან ერთხა. არც ერთოვორეთ ონგარალი. განგაში ზარია, განგაშის! გამოდით ყველანი ხალხნო, გუდი კაცსა უნდა დადგეს! ვისი 100 თუ 50 აღსრულების გვეშინია? ამის გვეშინია? დადექით ფეხზე ზუგდიდი, მიატოვე ყველაფერი და წერეთლის 165 ნომერში წამოდით. დედები დავდგეთ ვამბობ და უნდა ვიტიროთ და ვიქვითინოთ. არ შეიძლება ამის დაშვება. კი, აუცილებლად. გზა გადავკეტოთ. აუცილებლად. კი. კი, აუცილებლად გადავკეტავთ გზას. არ შეიძლება. არ შეიძლება დაუშვათ ეს ქრისტიანულ ქვეყანაში. არა უშავს ბოლო-ბოლო დამიწერა და რაღაცას მუხლი იქნება რაღაც, არ არის პრობლემა. არც დაჭერის მეშინია, არც მკვეთრის მეშინია მარტო. რას უყურებთ, რას უშვებთ? როგორ შეიძლება ეს? გამოსახლებ, ხელი გამიშ. აი, გაწმარდი, გამშვიდი. ჩვენ გამოსახლების უფლება მარტო. ჩვენ არა გაქვთ აქ რას გავაკეთებთ. ჩვენ არ გაქვთ გზის გადაკეთის უფლება, გადაიწიე. გაწმარდი, გამშვიდი, გადაიწიე. არ მოგვაქვს საშუალება და გზა გადაკეტა. ისე კარგად გადავკეტა. მომისმენთ, ხალხო, ხვალ თქვენ. თქვენ მოგიყვეთ. არ გსვენია ბიჭო, ახალგაზრდა ბიჭები ხართ, არ გსვენია. შვილები არ გესწრებათ, ოჯახი არა გაქვთ, დედა არა ყავს. მომიხარ და გადაბრძანე. მივცეთ ნორმალურად გადავადება, აბა გადავადება არა კაცო, სხვა შუამდგომლობა ბიჭო, მოლაპარაკებაზე წავიდნენ თუ არა და გზას გაინდა მაინც ოსმალეთში მილიონიანი სახლები უნდა წაიღონ კაცო. არ დაუსვათ შილო, რაღაცა გააკეთე. გამოსახლება არის ზუგდიდში, გამოსახლება. სახელმწიფოს, რომელსაც შევთავაზე პროექტი სახელმწიფო ბანკის შექმნის შესახებ, რადგან უნდა აიღოს თავის თავზე პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ეს მტაცებელური კანონები სახელმწიფოს აქვს მიღებული. სახელმწიფო, რომელიც მტერია საკუთარი ერის, როგორ შეიძლება ეს ბოროტული კანონები ქონდეს? ბიჭო, რატო გვიკრძალავთ გამოხატვის უფლებას ვერ გავიგე. ბატონო, არავინ არ გიკრძალავ რა, თქვენ გადაკეტვა შეიძლება. ეს კანონდარგობა. ადამიანი ოჯახიდან თქვენ პროტესტი მოახდენთ კანონის ფარგლებში, გადაბრძანდით. კანონი გვასახლებთ, ძმაო, კანონი. გადაკეტვა არ არის გამოხატვის თავისუფლება. მეგობრებო, არ დაიფანტოთ, ძალიან გთხოვთ. არ დაიფანტოთ. მთლიანად მთელ ზუგდიდს, სოფლებს, ყველას ქალაქს მოგიწოდებთ. ყველანი ვიცი ძალიან კარგად, ვინც ბევრს იფრონცკებით, უფრო მეტი ვალი გაქვთ. ვინც ვითომ დიდი ბიზნესები გაქვთ, უფრო დიდი ვალები გაქვთ. ყველას პრობლემაა ეს. მიატოვეთ ყველაფერი და გამოდით. დღეს არაფრით არ უნდა დაუშვათ ეს საშინელება, ვამბობ, ბოროტება, უღმერთო კანონის აღსრულება ჩვენ ქვეყანაში. შენს დიე მამის რა და ეს დაიკავე. გადაიწიე. გადაბრძანდით გზის მოძრაობას მოაფერხებთ. ოჯახს სხვას უფერხებთ ხალხო და რა იყო ჩვენ თუ მანქანა შევაფერხეთ ის მანქანაც გადაბრძანდით. გადაბრძანდით და არა. რა გავაპროტესტოთ ქვეყანა აღარ არსებობს და რა უნდა გავაპროტესტოთ? ხო, დრო გადავიწიე. კარგად არ არის კარგი ადგილი. არა, ამ უღმერთობას რატო? ეს არის უღმერთობა დავგიჟ პირველ რიგში თქვენი ჯანმრთელობა და სიცოცხლე. დავგიჟ ღმერთი, იმიტომ რომ ასეთი უღმერთობაა დაკანონებული ამ ქვეყანაში. უკრავ ხე. არავინ არ კრავს, გადაბრძანდით. ეს არის უკიდესი ცოდვა. გაავთავისუფლებთ გზის სავალი ნაწილი. რა გარანტია გაქვს მთავრობა წავა და სხვა მთავრობა რა მოვა მონები ხართ, არა გსვენია სისტემის მონები. ხო, გადაბრძანდეთ და გააპროტესტოთ. გადაბრძანდეთ რა. ხო, გადაბრძანდეთ. გაატარეთ რა. თქვენოდე. გადაბრძანდეთ. თქვენოდე. არ მობრძანდეთ, აი რა ადგილი არის და იქ გადაბრძანდეთ. სამწუხაროდ ზედმეტი ზრუნვით არაფერი მოგვიუდეს, არ ეწყინოს პოლიციას. უშვებთ ამ ყველაფერს რაც ხდება. მე მგონი გადრა დრო, რომ ქართველმა ერმა საკუთარი სიცოცხლის ფასად თუნდაც ჩვენ არ უნდა დავუშვათ აი ეს საშინელება ამ ქვეყანაში. მე ახლა დღეს წამოღებული არ მაქვს, მაგრამ ყველას ვპირდები. ამ საღამოს რო დავჯდები და ზუგდიდელების სახლი ვისიც გადაფორმებულია ბანკების სახელზე. და დღეს რო თავს იწონებენ და ვითომ დამალულები არიან, ყველა სახელს და გვარს გავასაჯაროებ. გავასაჯაროებ, იმიტომ რომ ჭირი თავს არ დაიმალავს. ეს არის ბოროტების პიკის ზეიმი აქ ამ ქვეყანაში. ეს არის უღმერთობა ყოვლად ხალხო, დაგვჯის მამაზე ციერი. დაგვჯის ინდიფერენტულობის გამო და ჩემი შენი სახლი კი არა, ყველაფერი ოხლად დარჩება. დარჩება, იმიტომ რომ დაუშვით და აქამდე მოვიყვანეთ. აქამდე მოვიყვანეთ ეს უღმერთობა. არც ერთ ქვეყანაში არ ხდება ამ ფერი განაფიცება. არ ხდება, აქ სისტემა არის. ბევრი შემცდელია, მაგრამ ვერ მიხდება. ჰა? რა ესე რა? ეს შვილები ისევ დაიკავა. ჯერ გამოვიდეს და იქ მოლაპარაკებაზე მოდივართ, ისე მოდის ოჯახი შეთანხმდეს და რატო უტეხავთ და უფუჭებთ ადამიანს? გალაჩირდი ერო, პირდაპირ გეუბნები, გალაჩირდი ერო. დაჩაჩანაკდი ერო. ერთსაც ვერ გიწოდებ, ნახირად გადაიქეცი უნდა გითხრა. ყველაფერი დაუშვით აბსოლუტურად. ამ პარტანობამ, უდაბზიკობამ შეგიპყრო. თორე აქ დღეს ნახევარი საქართველო უნდა ყოფილიყო. მაგრამ შენ სხვის იმედზე გინდათ, თქვენი ცხოვრება მოიწყოთ და ვერ მოიწყობთ დამიჯერეთ. ვერ მოიწყებთ, იმიტომ რომ იმდენი უფლიშიში უნდა დავარდეს ქვეყანაზე, რომ თავის გამოყოფის შეგეშინდებათ მალე. და ასეც იქნება ეს, დარწმუნებული ვარ. ასეც იქნება დიდება უფალს მე დღევანდელი დღე მაჩვენებს ხვალ და ზეგ როგორ უნდა მოვიქცე. თუ არაფრის ღირსი არა ვართ, არც არაფერი არ მოგვეცემა. და ყველა ის, ვინც შემოთესა ჩემ ქვეყანაში ეს კანონები, ურია მასონებო, არ გოგონოთ რამე შეგრჩეთ. არ გეგონოთ ვინმეს რამე შეგრჩეთ. სად არის უფროსი? ვინ არის უფროსი? გადაიხდი დღეს, გადაიხდი. ფული აქვს და მისცემ. არ უნდა ხო, ფული რო არ უნდა არ იცი? გამოის არ მივდივარ კაცო არსად. აქ ვდგები ხო სულ ერთად. ყოველი დღე ჯოჯოხეთად ექცევა. გული გააქვთ ბიჭებო, მუშაობს გული. რატომ გეხარ? კი, ოღონდ დავალებას არ სრულებ, ხო? ასეა? თუ გიხარ? შოთა, ვინა ის ადამიანის გული არა აქვს საერთოდ, დამდგეთ და დავილაპარაკო გამოსავალი იმას აიძულობ მოლაპარაკებას, წამოსვლა გააკეთეთ რა, ეს ახლა თქვენ ხო არ გიხარიათ რა სიტუაციაა. მე სახლი არ მიშენებია ის. ავამყოფი კარგად და ისიც გადამიხადე. ნახეთ ეხლა ეს გათაქსირებული მევაჟე ამას ააცდებს იმ თანხმად რასაც აქვს. სუსხადო არ არის ბოლოს და ბოლოს ის ადამიანი ვინც ცხოვრობს. სად არის ეთერი? ყველა ამოიღეთ ფულებო, დავუდგეთ. ნუ რამე. პირდაპირში ხარ ორივეში. იქ გადავუღე ვინც საუბრობს, თორე რა უნდა ვისაუბრო აქ? არ ტეხავე ბებო, არაფერს არ გატეხავე. იქნებ მორიგება იყოს. აი ეს შევეხვეწოთ ძალიან ყველას, რომ მორიგება ყველა ამოვიღებთ პასპორტებს, ამ ადამიანს, რომ მორიგება ვაწარმოოთ. და ჩავაბარეთ პასპორტებს ყველა. კი ბატონო, ბატონო? მორიგება, აუცილებლად მორიგება უნდა შედგეს, აუცილებლად. ამაზე ვარ ხო? ბებია ავადმყოფობის გამო ავიღეთ გამოსახლებაზე. მიშენებია. გვესმის. ავადმყოფობის გამო. ყველას გაჭირვებული საჭირი გაგვიჭირდა. ყველას გვესმის, მაგრამ საჭირი ყველას გაქვს მე უნდა არა გვაქვს პრეტენზია გვაქვს იმაზე რომ დღეს გვესმის, გვესმის, ჩვენც მაგას ვცდილობთ, რომ მოლაპარაკება უნდა შედგეს. მოლაპარაკებით გამოვა ყველაფერი. მოვიდეს ზუგდიდელები, მიაყენე ყველაფერი და მოვიდეს აქ სულ ყველა. მიატოვონ ყველაფერი, დაყარონ სამუშაო ყველაფერი და მოვიდნენ. არ შეიძლება დღეს აქ გამოსახლების დაშვება არაფრით. არ შეიძლება დღეს ბოროტი ზეიმი. ალბათ კი. ჩემო სამეგრელოს მაცხოვრებელო, მე ბათუმიდან ჩამოვედი. თქვენი რეგიონის მაცხოვრებელს გვერდში დავუდგეთ. ბიჭო, ნერვებისგან ვკანკალებ, იმიტომ რომ წინააღმდეგობას ვერ ვუწევ ამ საზიზღარ პოლიციას, ამ საზიზღარ სისტემას, იმიტომ რომ ხალხი არ გვიდგეხათ გვერდში. როგორ არ გსხვენიათ, როდესაც ვიღაცეებისკენ ხელს იშლით, რომ მხედრიონელებმა გაგვაუბედიურეს. თქვენს გვერდით მყოფებს რას უშვებით? არ გსხვენიათ? კარგად ჩაფიქრდით ეხლა თქვენს გულებში თითოეულ თქვენთაგანმა. უცხოელები ხო არ არიან აქა? აქაც ისევ სამეგრელოს წარმომადგენლები არიან, პოლიციის თანამშრომლების, სააღსრულებლოს და დიდ სისტემის წარმომადგენლების, მაგრამ არ უდგეხართ გვერდში. არ იბრძვით თავისუფლებისთვის. გამოდით, გადააბიჯეთ თქვენი თავმოყვარეობა და დაუდექით ხალხს გვერდში. ერთი ადამიანიც, ერთი კოლხი ცხოვრებით ჩვენთვის ძვირფასია დღეს. ნუ გავწირავთ ერთმანეთს, კარმა შემოგიბრუნდებათ აუცილებლობად ყველა სათითაოდ გაგანადგურებენ. ამის გარანტიას გაძლევ. ამის პირობას ვიზნევი უახლოეს 5-10 წელიწადში ყველა განადგურდებით. ქართველი გადაშენდებით. სადლით საძებარი დარჩებით. მერე გვიან იქნება. ამას გვეუბნებიან წმინდანები, გვეუბნება ღმერთი, დადექით სიკეთის მხარეს, პატივი ეცით ერთმანეთს. გაიგეთ ხალხნო, ძალა ერთობაშია, ძალა ქართველობაშია, ძალა სულიერებაშია და ნუ იქნებით სულიერები. იყავით სულიერი ქართველი, ნუ იქნებით ფიზიკურები, რობოტები, გადაჯიშებული, გადაგვარებულები. მეტი რა გითხრათ? არ მინდა კიდე სხვანაირად გაგლანძღოთ. არ შემიძლია სხვანაირად ლანძღვა, მაგრამ ღმერთმა ნუქნას რომ სხვანაირადაც რო გითხრათ დადგეს ის დრო. მოლაპარაკებაზე რო წამოვიდნენ, მოლაპარაკებაზე. თავი. მოგესალმებით ზუგდიდელებო, ვინც მიყურებთ, მე ვარ თბილისიდან ჩამოსული, ამ ოჯახს რომ გვერდში დაუდგეთ. ხოლო აქაც დაჟე აქაური მოსახლეობაც არ გამოვიდა იმდენი, რომ ადამიანებს და ამ გაჭირვებულ ხალხს გვერდში დაუდგეთ. სანამ თვითონ თქვენ ოჯახის წევრებს არ გამოგისახლებენ სახლიდან, მანამდე ვერ ხვდებით ამას. მოლაპარაკებას ვითხოვთ და იმ თანხას გადაიხდიან, დრო დათქვან და შემდეგ თვითონ დატოვებენ იმ სახლს და საცხოვრებელს თუ იმ დროში ვერ შეეტევიათ. ერთი გადარადება მაინც ძალიან გთხოვთ, ვისაც შეგიძლიათ რომ პასუხისმგებლობა აიღოთ, დავეხმაროთ ამ ლამაზ ოჯახს და ნუ გავაუბედურებთ. მართლმადიდებლობა იმას კი არ გვეუბნება, რომ გაჭირვებულს სიხლი დააჭირო, გვერდში დგომას და სიყვარულს მე ვითხოვთ ერთმანეთისგან. მეც არაფერს. ჩვენ ამ პოლიციელებს დავალებას ასრულებენ და მესმის ამ ხალხის მუნდირი აცვიათ და არ თვითონ არ უხარიათ, მე მგონია ასე. და მათ თვალებში ვხედავ იმ გრძნობას, რა გრძნობასაც ნამდვილი ქართველი ადამიანი ისახავდა მიზნად. ყოველთვის ერთმანეთის დახმარება, ერთმანეთის დგომა. მიატოვეთ ის საქმეები ცოტა ხნით და მობრძანდით და დაუდექით ამ ოჯახს გვერდში. ჩემო მეგობრებო, ძალიან აგთხოვთ, ვილოცავთ დღეს ბოროტმა არ გაიმარჯვოს. კიდე ერთხელ ვიმეორებ და ვამბობ, ეგ მევაშეც ჩემთვის, ჩემი ტკივილია, ჩვენი საერთო ტკივილია. იმიტომ რომ მტერმა ჩააგდო ბოროტების მარცვალი, რომ ერთმანეთი დავხოცოთ. სამიზნეა საქართველო გლობალისტების და მევახშეობა ყველაზე დიდი იარაღი. ვილოცოთ, რომ დღევანდელი დღე ისე დამთავრდეს, რომ მევახშეც აღსრულებაც, ხელისუფლება ყველა სიმართლეს და უფლის მხარეზე დადგეს. ეს უღმერთობა, აი ეს საშინელი უღელი, არ ვიცი რა ვთქვა, უნდა გადავაგდოთ დღეს. აუცილებლად ხელისუფლება, არ ვამბობთ, რომ ჯიჯანაია მართალია. მაგრამ ეს თქვენს მიერ, მე ამ წუთში ამ ხელისუფლებას არ ვგულისხმობ. ეს არის რამდენი წლებია. დაგებული მახეებია საკუთარი ერის წინააღმდეგ. რომ როგორმე თქვენც ვერ გაიგეთ ალბათ რა სიღრმესთან, რა ბოროტებასთან გონდა საქმე. დროა გავიაზროთ და აიღე პასუხისმგებლობა, შევქმნათ სახელმწიფო ბანკი. ეს არის გამოსავალი, ყველა გაიღებს. ყველა დავდებთ თანხას. ოღონდ შენ უნდა დადგე გარანტორად. თორე ერი ფაქტიურად სიკვდილის პირას არის. საქართველო რეანიმაციაში სულ ზღაფავს. დიახ, მე ვქვითინებ, ვტირი ვარ. მამიჩი ვრკიან, ვწიან გიფრეის ვაკეთე ამ დღა. იმიტომ რომ ეს ბოროტება არ განხორციელდეს. ეს არ არის ხალხნო ჩვეულებრივი, რასაც შევეგუეთ. ეს არის პირდაპირ სატანის კანონი. და სატანას ემსახურება დღეს ამ კანონებით ხელისუფლებაც, აღსრულებაც, მე ვახშეც. გამოვიდეთ ამ სატანიზმისგან, ხალხნო. გვეყოფა თორე ერი დავიჯებით, ქვეყანა დაიჯება. გვეყოფა. მე იმედი მაქვს, რომ გამოვა ის, ვინც არის წარმომადგენელი და მივაღწევთ ჩვენ მოლაპარაკებას. მივაღწევთ, იმიტომ რომ უნდა გავითავისოთ რა გვჭირს. არავის არ შეგვერგება, დამნაშავედ ყველა მტყუანი ვართ, ყველა დამნაშავე ვართ. აბსოლუტურად ერთი ცოდვის წუმპეში ვიხარშებით ყველანი. იქ კაზინოები, აქ ათასი უბედურება, ნარკოტიკები გააბრუეს დედა უმტირეს ერს. ამიტომ გონზე მოვიდეთ, რომ ჩვენი ხსნა მხოლოდ იმაშია, რომ ამ წუთში ვილოცოთ და მოლაპარაკება ვთხოვოთ, იმიტომ რომ ვამბობ დღევანდელი დღე ბოროტების არ უნდა დაუშვათ. არაფრით. მომეცი ერთი წუთი. მე ახლა ბევრს ვერ ვიტყვი, ძალიან აღელვებული ვარ. თქვენ ნახევარია ვწევარ, მაგრამ დღეს ჩამოვედი ბათუმიდან. ერთ-ერთი თავდები მე დავდგები, რომ მოგცენ დრო მოლაპარაკებაზე წამოვიდნენ და ჩვენ გადავიხდით ამ თანხას. ეს არ არის სასწაული თანხა, რომ ამხელა სახლი კაცმა დატოვოს და გამოვიდეს გარეთ. გთხოვთ ყველას დაუდგეთ ამ ოჯახს. ნამდვილად ეს ხალხი გადაიხდის მაგ ფულს. ერთ-ერთი მე ვიქნები ამათი თავდები. გეხვეწებით ყველას, გამოდით, მოდით ყველან. რა დაგემართათ მეგრელებო? მწხვენია რატო სამეგრელოდან ამდენი ხალხი? რატო არ გყავთ ხალხი? ბათუმიდან, ქობულეთიდან, თბილისიდან, სხვადასხვა რაიონებიდან არის ხალხი და რატო ზუგდიდიდან არ არის? გთხოვთ მოლაპარაკებაზე წამოდით და გადავიხდით ამ ფულს ჩვენ. მე გაძლევთ პირობას, რომ გადავიხდით ამას. ერთ-ერთი მე ვარ ამისი თავდები. გარანტი მანქანას დაუყრება იქნება რაღაცა. გარანტი მანქანას დაუყრება არ წავიყვან, მაგრამ სანამ არ ვიცი. ყველა ჩვენ მეზობლები პასპორტები თავდები რო დავუდგეთ, თავკაცი გვაჩვენეთ. ხო და შიგნით არავინ არ არის, თავკაცი არ გვაჩვენებენ და მანქანას კი არა, ეს პასპორტი საერთოდ უნდა დაჭვა და მოწყო რა. საქართველოს რისი მოქალაქე ვარ, რა გვინდა ეს პასპორტი, ეს ქაღალდები ვათრიოთ. უნდა ცეცხლი წაუკიდო ზუსტად ადამიანებად მაინც ადამიანი რა. ჩვენ ადამიანებს ჩარეცხილებში ვართ. ადამიანებად არ ჩვლია. გამოსავალი ვამბობ, ეს არ არის მარტო ერთი ოჯახის პრობლემა. 100,000-ობით ოჯახების გამოსახლების მოთხოვნაა უკვე აღსრულებაში. მე მაქვს საკუთარი მონაცემთა ბაზა და ვიცი ზუგდიდში რა ხდება, სამეგრელოში და კერძოდ მთელ საქართველოში. გამოსავალი არის მხოლოდ ვამბობ, სახელმწიფომ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა თავის თავზე. უნდა იყოს გარანტორი და უნდა შეიქმნას სახელმწიფო ბანკი, რომელიც იქნება საზოგადოების საცხისებზე. საწესდებო კაპიტალისტვის ყველა დადებს ფულს აბსოლუტურად. ყველანი და სახელმწიფო კეთილინებე, თუ ხარ სახელმწიფო, თუ ქვიათ მართველები, ხელმძღვანელები, მაშინ აიღეთ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე. და ყველანი არ გექნება თქვენი ჯიბიდან გასაღები. პირიქით გეუბნები, გაძლიერდი ხელისუფლება. გაძლიერდი შექმენი შენი ბანკი. მოდო ვეგედირთა მათხუა ცალო ირო მიდგარენებ წკუმა და შვას მათხუა ფარა. ჩქინ ქიანას ვაუღმუთუნ გაჭირება თეშ. გვაქვს ჩვენ საკმარისი გიტება უფალმა დაგვაბერტყა ყველანაირი სიმდიდრე. და ნუ ჭამს ერთი ოროლა მარტო ამას. ეს ერმა ვინ წარმოქმნა ყველასი საკუთრებაა. და კეთილინებე და დადოქი გარანტორად ვამბობ. შექმენით სახელმწიფო ბანკი, მიეცით გარანტია ამ მევახშეებს და ბანკებს.. მარტო სახლებიდან კი არ გამოყიან, სასაფლაოებსაც გაუყიდიან. გაყიდულია უკვე. სასაფლაოებს კი არა, სვალებულებს გაგიყიდიან თავისი ადგილებიანო სასაფლაოები. გაყიდული არ არის უკვე. ყველაფერს გაგიყიდიან. რა დაგრჩა გაუყიდა? რატო არიან სახლში, რა და რა აჯენთ სახლში ასეთ მდგომარეობაში ახალს არ ვიცი რა. ვერ გამოდიან. რა აი როგორ შეიძლება? მთავრობამ არ დაინახოს. დიდი არ უნდა იყოს წესი. ყველას დამხმარე მით უმეტეს ჯიჭნაიძე. ყველას დამხმარე აბსოლუტურად. არ არსებობს გამოსახლება, სადაც ეს ქალი ლიდერობდა რომ იმდენი ხო არ ჯდება. იყო და სხვას დადგინდა. ვერ გავიდე. ხო არ ჯდება ტელეფონი მეთქი რა. ვერ შევამოწმ. ვერა? მაშინ ნატას ის ლოკის ის რო შევუერთო. თუ მომაწვი შევუერთო. ხო, მიშა დამიჭირო ეხლა წუთი. ნატა, ნატა სად არის? სიაში რო არიან, სად არიან თვითონ ადამიანები? ჯერ არის, მოდი არის 50% არის. ხო, რა, ვინც აქ არ მოსულა დღეს, მაგას საქმე გამოსახლება კი არა, საფლავი არ არის ქვეყანაში. ნატა, ნატა, ნატა. ყოფილა 50. არაფერის ბლოკი მინდოდა, მაგრამ ჯერ ყოფილა 50% და იყოს. რამდენ საქმეს აკეთებ სიგარეტი, ტელეფონი. წყალი აიღეთ ვიდას მინდა, წყალი აიღეთ. დიო. წყალი აიღეთ, წყალი. მე ლაივში ვიყო ხო სულ? ლაივში ვიყო ხო? ცოტა ხანი ხო არ გავთიშოთ? რა, როგორც მეტყვი. მე უბრალოდ ტელეფონი არ დაჯდა ეს. მაშინ ცოტა ხნით გავთიშო მეგობრებო და შემოვალ ცოტა ხანში ის. ცოტა ხნით მეგობრებო გავთიშავთ ლაივს, ველოდებით აღსრულება შეგნით არის შესული, საზოგადოება გარეთ ველოდებით. ნახოთ ეგ გამოვიდეს წარმომადგენელი ვინც არის, რადგან თვითონ ვერ მობედა და ბოლო-ბოლო მაინც მივაღწიოთ შეთანხმებას. ნახოთ, თუმცა სამეგრელო ნამდვილად არ მეგონა, უფრო მეტ აქტიურობას ველოდი შენგან, მაგრამ ხედავ რომ ძალიან ცუდად შემოუღწევია აქ გლობალისტების პროგრამას. უფრო მეტად მეგონა სამეგრელო მობილიზებული იქნებოდა. გიბაღუნა ეთი დუდიშ მოწირკინაფა დო მუდგარენ და კიალით გილართით პრობლემა ქოიღუნა და თქვან ქუჩას დო ირკოს ქუწით. მუ გოჭენა, იმიტომ რომ თავს არ დაიმალას დო ბოლოს არ ძას ქონ გაკითხანა. დო ხვალ ართი დო ჟირიშ აქტიურობაში მენჩავა. თქვას კან მინაშა ხუჯებშა გეჭოფით თქვან ვალდებულება. ოდო ეთეშ გირა გადუქ რკიალით ოკო გილართე სკან ქუჩას ოდო არძას ოკო უწვიე ხვალ ესი ვამიშე ოკო არძას ოდო ათაგერდას ოკო არძა ეთი დროს მუმეხვარებუნა ღორონთ ეთი დროს ივაფოთ ღირსი დროებით.